ლაპარაკობდით ახლა წარმოსახვაზე. ანუ იმ თავარ თვისებაზე, რაც წერას უნდა კონდეს, შეიძლება არსადაც არის, რომ იჯდეს და წარმოსახვით შექმნას სამყარო. კი, ჟიულ ვერნია თუ მაგის კაი მაგალითი. არა მარტო ჟიულ ვერნი, მე მგონი წერლობა არის. ახლა ხემინგუეის მოვლილი უნდა ქვეყანა ნახევარ ვერ აღწერა იმან, მაგრამ იგი პირიქით იყო, რა ქვია, იჯდა კაბინეტში და აღმოაჩინა კუნძულები ოკეანეში. თქვენ რა აღმოაჩინეთ? რა ვიცი, რა აღმოაჩინე, მე ძალიან ვცდილობდი, რომ როგორმე ქალი. ჩვენ ქალი არ აყავს, ქვიან ქართველი ქალი არ არის ზოგადად ქალი. ყველა ეროვნულობას მე განსაკუთრებით ლიტერატურაში დიდ პატივს ვცემ ეროვნულობას, იმიტომ რომ იგი ჩემთვის იზერია საინტერესო, თორე ახლა ანა კარენინას მე ალბათ არ უნდა დაწერილიყო რომანი, ან თქვა წითელი და შავი შემდეგ, ან მადამ ბოვარის შემდეგ და სხვა და სხვა, ხო? მაგრამ მე ის ხალხი მაინტერესებს, აი ვისიც შვილიცაა იგი და რა ბუნების, რა ფსიქოლოგიის, რა კულტურის, რა ზნეობის ხალხია ხოლმე და ჩემი მცდელობა იყო ამისათვის, რომ ესე იგი ქართველი ქალი მეძებნა, მეპოვა. თვლით რომ ეროვნულობა ქალიდან უფრო მოდის? უსათუოდ უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ქალის ფენომენი საერთოდ არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ახლა რაღაცნაირად მოყვა იმაში. უდიდესი იყო საქართველოში. ეს არაფერი ემანსიპაცია და ეს რაცა რა მარტები ეგენი არ ვიცი მე. როგორ შეიძლება მაგას თქვენ ქვეყანაში რა ქვიან ქალზე ილაპარაკო, როცა ქალია ნანა, ხომ? ღებულობს რელიგიას, ღებულობს ერი. არ ღებულობს შუშანიკი, არ ღებულობს ერი. მიღებული აქვს მის ქმარს და კლავი, ატო კლავს, იგი ასე რჩოდა იმ ქალს, რა ქონა ხალხს, მაგრამ იცის იმ რომ ერი იმან თუ არ მიიღო. ქალმა იგი აქვს ბურჯი ყველაფრისა. ჩემი ტანჯული ქვეყანა თუ დღემდე მოაღწია ისევე ქალის წყალობა ეს, იმიტომ რომ ვაშკაცი ომში იღუპებოდა, ლაჩარი ტყეში გარბოდა და იქ ქალს მოქონდა ეს ქვეყანა. იქ გუთნის დედობაც არაა შემთხვევით. გუთნიცაც ეკიდა იგი, იმიტომ კი არა ახლა გუთნის დედა იყო და დედაკაცი არა. იქ თვითონ ეკიდა მას. ამიტომ ქალის სამყარო ეს ეროვნული ხასიათი, იმიტომ რომ ჩვენ ამისთვის არ გვეცალა, ჩვენი ლიტერატურა ძირითადად ჰაგიოგრაფიულია. ახლა ის ქალის ფსიქოლოგიაზე ვერ დაიწყებდა წერას, ხომ? იმას ჭირდებოდა რელიგიურად. მერე იყო და გვჭირდებოდა ქალი ჩვენ დროშად. და გავაკარით დროშაზე და იძახეთ რომ დედა ბურჯი და კი ბატონო, მაგრამ თვითონ ქალი კეთდება კარგას რაღაცა. იმიტომ ის ჭირდებოდა ჩვენ როგორ ჭირდებოდა ლიტერატურა ასე იყენებდა მას, მაგრამ დღოა იყო უკვე რომ ახლა ესევე მოგვეხედა ქალისთვის, ნუ მაგ ახლა ჯავახიშვილმა ცადა. არა ცალეს, თუ არა აი მასში კარგად იკითხება მაგ ჯაყოს ხიზნებში უკვე ქალის ხასიათი და ბუნება უკვე იმაში და არის იმაში ნიშნებების საერთოდ. რთულია რასაკვირველია. მე მცდელობა იყო ჩვენ ყოველ შემთხვევაში, ესე იგი იგივე ვარსკვლავთშენიდან, თქვათ იგივე ნოველებიდან, თქვათ იგივე ქრუვის ცრემლებიდან დავიწყოთ თუ გინდათ იგივე ჩქარი მატარებლიდან. ის ქალია თავის პოეტურობით, თავისი ქალობით, თავისი ფსიქოლოგიით თუ გინდათ როგორც აი ქრუვის ცრემლებში ალბათ ეს უფრო კარგად ჩანს მადნიდან ნოველებში. მე უკვე იწერება თვითონ ვარსკვლავთშენის შემდეგ, ნუ ის ფატის საკითხი, ხაცა ქალი დასაგვირდა. მე თვითონ იყო ერთი ქალი, უკვე ცალკეა გამოკვეთილი. ქალი გამოვიდა ქმნის აღალატოთ უკვე ესე ქალის ძიება ისე ახლა ამ დიდ რომანში შავდასისფერში იმას უამრავი ქალებია, მარტო ქართველები. სხვადასხვა ეროვნებების და ალბათ იმაში ნამდვილი მკითხველი ამოიცნობს იმას, რომ იქ მაინცა იმაში სხვაობები თავისი აქვს ყველას და ამის მცდელობები ანდლად არის. პატნოტია, თქვენ ფიქრობთ, რომ აბსოლუტურად იცით ქალის ფსიქოლოგია თუ ეს თქვენგან შექმნილი იდეალური ქალია, რომელიც როგორიც გინდათ რომ იყოს ქალი იმასაც? არ არის ჩემი ქალები იდეალური, საღალატოდ რო გამოვა ქალი, იდეალურზე არა იქ ლაპარაკი. მაგრამ ის ქალი ბრუნდება ისე და ვერ. არა, იქ სხვანაირად, იგი სოციალური რომანია, იქ ქალი უბრალოდ ვერ ეგუება ამ რა ქვიან სამყაროს, რომელიც იგი არაა მისი სახლი, იქ ქალს უნდა ჭეშმარიტი ოჯახი. აი ამ ქალს, მე ამ ქართველ ქალს მუდამ ვამჩნევ ამის უბედურებას. ან იკარგება შეიძლება იგი უამისოდ. მაგრამ ის არ არის მის ის მურთხია ის საერთოდ ეს იგი ამას ღალატობს. იქ არა ფიზიკური ღალატზე მარტო საქმე.
ის მისი ფსიქოლოგიური სამყარო მაშინ იგი ვერ ეტევა, იგი არ არის, იგი უნდა იყოს მისი შექმნილი, ეს ჩვენ ეპოქას მოაქვს უკვე რომ ვერაფერს ვერ იქონია, მაშინ თუ არ მეიპარავდი, თუ არ იკურდები, ესე იგი ეს უკვე აღარა ოჯახი. ეს ამას იგი ინტუიციურია თუ გაცნობიერებული, ის ვერ არა მის სახში, ის ღალატობს იმას, რაც არა ნამდვილი, რაც არა ჭეშმარიტი. ამის ძიებაა იქ სხვათა შორის. ესე ფიქრობთ რომ ხალი გაცილებით ზნეობრივია ვიდრე კაცი? საერთოდ ოჯახი ხალია. კაცი ერთ-ერთი სტუმარია ოჯახში და მეორე რა ქვია, რათა საზოგადოებაზე ის ხალმა უნდა, ის დედა, ჩვენ ძალიან კარგად აგვაქვს, თუ უხეში არ იქნება, არ მიყვარს მე თუნდაც ახლა თქვენ დამდან ბევრი გააუხეშეთ და მით უმეტეს კი არა ლიტერატურაშიც ჩამოვიდა რაღაც საზოგადოება ესე ულტიმატური რაღაცები, თორემ იქ სწორედ ისაა, თქვენ რომ აი თუ კაცი არ მოწონს, შენი დედაო შეაგინებენ, თუნდაც ნეტარი შენ დედას. იქიდან მოდის ის და იმ საწყისი ისაა ყველაფერი. რატოა ჩვენ მაჰმადიანობას არ ვღებულებთ? რატომ კაცო მიიღეთ ოღონდ და აღარცემთ ხმასო. ქალს ვერ შეველიეთ. ხარამხანაში მონად კი არ გვინდოდა ჩვენ ქალი. ქალი ჩვენ გვინდოდა მოაზროვნე. არ ვარ მეფეებზე, მე მარტო რა ქვია თამარებზე და ქეთამანებზე და იმგენს. ამას ქალს უდიდესი გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა ქართულს. ეს ბუნებრივია ქართულისათვის. ის ჭკუით შენაძენი კი არა. ეს არის დამახასიათებელი, იმიტომ რომ იმაზე იყო აგებული სამყარო, ოჯახები ხო იგივე მიკრო სახელმწიფოებია, ესე იგი და ამას ქალი ხშირად მართავდა ამას ქალი. და უხშირად კაცები ცოტა ჩვენ მატრაკაცები ვართ და ქალნა დაგაჟდა თავზე და ქალი გეუნება და ქალი აკეთებს და ქაშენი არ გეკითხებინ და არაფერი, იმიტომ კი არა რა ქვია. იგი აკეთებდა და იმიტომ. ეს უბრალოდ პატიმოყვარე კაცების ამბავია რა ქვია, ვინ კითხავს, ქალს მე ვარ რაცა ვარ. არა ხარ, როგორ არ კითხავს, ისაა თავიდან. შენ თორე გაქვს ამის ჭკუების სხვა საკითხია. მე არ მომბობ რა ქვია მართლა თავზე დასმას და ან თუ ბრძანებლობას, მაგრამ ის თვითონ საქმე ქმნის ამას. ამიტომ აი ამ ქალის ძიება, განსაკუთრებით ახლა თქვენ გამახსენეთ ეგრე. ქალი გამოვიდა საღალატოდ. ეს ყველაზე ჭეშმარიტად მგონია მე ქართული ქალის დამახასიათებელი თვისება, რომელიც აი ვერ ეგუება იმას, რაც მან იცის, რომ ეს არ არის მისი რა ქვია მარჯვენა შექმნილი. ეს გარბის ახლა ეს შურიძიება მე ახლა ეს ის არ არის თქვა ახლა ფილოსოფოსია ქალი რომ მან გააცნობიეროს ეს და ის გამოვიდა უცებ ღალატში მაგრამ ღალატი ვერ შეძლო იმიტომ იმაში არ იყო საქმე აი რაშიც იყო იმას გამოექცა სიყალბეს ტყუილს ან მე მეორე ტრაგედია ჭერს მაგას მე დიდი სიყვარული შეუძლია და მეგობრს როგორ დაღუპა თავი იმის გამო რომ იმას უყვარდა ის ხინველი ამას უყვარდა ეს ძალიან კაი პიროვნება მაგრამ იმან იფიქრა რომ აი რომ იმ ქალმა სიკვდილის შემდეგ არ ეჭვიანოს რომ მე იმას რადგან არ იყო სწორი არის ერთგულებასაც აქვს თავის აზომები აი მე თუნდაც აი აქვე გკითხავთ რა ანგარიშგაწევაზე შეგეკითხებით მაშინ აი თქვენ რამდენად უწევთ თქვა ანგარიშს როცა თქვა მთელი შენი ბედნიერება სხვის ანგარიშგაწევაზე ნაწილდებოდა შერჩები აბსოლუტურად მარტო. ეს დიდი ტრაგედიაა სხვა შორის განსაკუთრებით ქალისა. იმიტომ რომ აი ოჯახი იმდენად იყო ქართული ქალისათვის უდიდესი ნაწილი ქალისა საქართველოში. რომ თვითონ იკლავდა ყველას. თვითონ იგი ჭეშმარიტ ესე იგი ჯერ ხო გითხარით სიახლოვეს საერთოდ არის მტერი სიყვარულისა. აი ესე არ ფიქრობენ კლასიკური და მე თანამედროვე ფილოსოფოსების სიახლოვეს. ყოველ შემთხვევაში ყველას თავისი ჭკუა აქვს და მე ყველაში რაღაცა არის კიდე ალბათ. არა ეს იგი არ შეიძლება მან არ მოშალოს ის ამაღლებული მაინც ხოში რაღაც დავა იგი რა ქვია იმაზე რა ქვია გაშიშვლდება უკვე მე იქ იკარგება რა თქმა უნდა იმ მშვენიერება რაც მას უნდა ახლდეს და ახლია ესაა სხვა შორის ჩქარი მატარებლის ასოციაციაში თუ გახსოვთ რა ქვია რომ იმან კი არ უთხრა მე ვარ ეგი და კაცო შენ როგორ ვერ მიცანი მე არა წევი და უარი თქვა შეუძლებაზე ისევე უქნიოს ხელი და აი ჩვენ გადაარჩინოს შვენიერი სიყვარული შორით ანუ ბატონოტია საიდუმლო არის მთავარი ადამიანებს შორის ურთიერთობაში ხო საიდუმლო რო შეინარჩუნო რაღაცის რაღაცას რო ახდეს საიდუმლო მაგრამ მაინც ამაღლებულსა და მშვენიერს რომელსაც თქვენ ოჯახი აცაგველი ამას მაინც ასარგალებს მაგრამ აქ იწყება მეორე ოჯახის დედის ერთგულება მე შვილების ერთგულება იგივე ოჯახი რა თქმა უნდა და მომავალი ქვეყნისა
რომელსაც ეწირება თქვენთვის მე არ ვიცი ახლა 100 ოჯახიდან ერთი არ მეგულება რომ ჭეშმარიტი სიყვარულიც უფოვდეს იქ მაგრამ შეიძლება ძალიან მოწესრიგებული იყოს და ანუ შეიძლება სიყვარული შემოვიდეს სხვა ფორმით ხო სხვა ფორმით უკვე იგი სხვა სიყვარულია მაგალითად ახლა შვილის სიყვარული ქმრისაში ან სატრფოში არ შეიძლება გერიოს იმას სხვადასხვა თავთავისი დანიშნულება აქვს ეგ არ შეიძლება ერთი მეორეში გადავიდეს ან მეორე პირველში იმას თავთავისი ადგილები აქვს მაგრამ ხომ მოგახსენეთ ესე იგი ამ დროს იმას დიდი გაწირვა უხდება ხო ესე იგი ყველა დიდი საქმე გაწირვის გარეშე არ კეთდება თავგანწირვის გარეშე აი აქ თავგანწირულობას ვხედავდი მე და ვხედავ ახლა რომ იმაში თურქეთში ჩვენ ფეხით მივიდივართ ეს იგი აღარ გადაგვარჩენს აი ჯაჭვით რომ ვიყავდათ რა ქვია ჯაჭვით დამბული ის იყო უკვე ეს სხვა საკითხი იყო ხომ აი ამიტომ აი საშიში დღეს რა ქვია რომ ესე იგი ჩვენ თუ ქალს ვერ მოუარეთ ჩვენ თუ ქალ იქ იგი იმაში რო გარბის იგი ქალის ბრალი კი არა იგი იმან ჯერ ერთიანა იცოდეს რომ როგორ მე ესე შეუქმნა პირობები მან იქ არ გაიქცეს და მეორე კიდე მოგონა დაბრუნების იმედი აღარ უნდა კონდეს ხო ესე იგი აქ უკვე ჩვენ ვაშერთ რა თქმა უნდა ჩვენ ურთიერთს ვქნით როგორც მამაკაცი ქალს ისე პირიქით ჩვენ ხომ მთელი ჩვენი ცხოვრება თავმოწონებაა რა ქვია ქალის კაცისა და პირიქით აი ეს თავმოწონების ის როცა იკარგება რა საიკარგება ეს რა ქვია ამაღლებულისადმი ძება რჩება მე ეს მატერიალური რომელიც რა ქვია ასე მესჩანურია და მესჩანურს არ გადავაგდეს მოგეხსენებათ ხოლმე ახლა იმაში არა საქმე ჩვენ მანდამან ახლა ქალის კოჩ დაინახავ თუ არა რა ქვია ან დაინახავ თუ არა რა ქვია ახლა ერთი შესანიშნავი ფილმი იყო შეს ჰემინგვეიზე თუ ჩაგევარდათ ვლიუბი ივაინე ძალიან კაი ფილმი იყო სხვა შეს გაოცებული დარჩა ამერიკელებმა ესე გააოხრეს ფილმები რომ რაფერი წამოწდათ ამ შინა კაი ფილმი ის ნამდვილ ადამიანზე იქაც იყო ქალის შიშველი მაგრამ სულ არ გიგძინა ეს ისე ამაღლებული და მშვენიერი იყო გააჩნია ეს როგორაა დაწერილი ანა კარენინაც ღალატობს ხმარს მაგრამ სადმე შეუწუხები ხარ შენ იმას ლევტოლსტოის თავისი რა ქვია სექსუალური რაღაცას იმგენის იმახინჯებით აი ესე აქ მე მოგახსენებს ეს ახალგაზრდობა მოდის ხო აგერ ესე იმ ახალგაზრდობას მე არ ვიცი ახლა ეს დიდიერები ალბათ ყოფეს ეიტანებენ ჩვენ ამას ვერ ავწევთ იმიტომ რომ იგი სანამდე ჩამოყალიბებულა მისი სოფხედულობა და სანამდე იგი 14 წელი ვის 15 ასაკში არაფერი არა იგი არასოდეს არაფერი არაო თუმცა ის ამბობს გურჯიევი 17-მდე შეიძლება ნუ ალბათ შეიძლება გამონაკლისს შემთხვევაში იგი მე არაფერი აღარაა ხო და ამას ისე უნდა ფრთხილად მოვლა რომ ეროვნული სულის გადაჩენა თუ არა ჩვენ ახლა იმისთან ტერი გვიახლოვდება ჰეი მონაგონია რო იყო ვის გულისხმობდა ვინც მოდის იმიტომ რომ იგი მოდიოდა სისხლიანი ნაჯახი და ხედავდით იგი გვეფერება გვისობს თავზე ხელს და ისე შევეჭმევინებით ჩვენ თვითონ დავრჩებით მოყოფილი ახმართებს დიდი სიფრთხილე მე არ ვამბობ რომ ეს ეკონომიურად შეიძლება ამის გადაკეთება ის რაც მალე მოუკეთესია იმიტომ რომ დროზე შეიძლება რაც პონატახები შევოთ მაგრამ აი სულიერი საკითხის ტრაგედია გვეწყება ჩვენ ესაა ჩვენი უბედურება პატარა ერისათვის ეგ არის მომასარგალებელი ვიღაც ახლა იძახის გვარი არ მინდაო და ეროვნულობაო და მამის სახელობა რა ჯანდაბა უნდა არა რაც მინდა ეს საცხედან მოვიდა მაგი იგივე ევროპიდან ესპანელებია იქნე ერთ მოგახსენებათ თქვენ იმგენს ბაბუა აქვს სახელებში სულ ერთი კაი ანეკდოტიც იყო მაგაზე ქერა სასტუმროს მიადგა რაღაცა ესპანელი და თვალკაკუნებს და ვინ ახართ რაღაცა რა ხართ და ჩამოთვალა კაცო და აღარ მოათავა და კაცო ერთი ადგილი გვაქვს მეტი არავა და ერთი ვარ მეტი არავა იკაციდან მოდის მაგი და შენ იქინე იძახე ეროვნულობა არ მინდა ბა გაერთიანებული ერისათელიაში მაშინ შეგიშობს ესე როგორ შეიძლება ერის უარყოფა როგორ შეიძლება ეროვნული სულის უარყოფა თუმცა იგი პატარა ერისთვის ეს გამოსპობია და გამონადგურებელი ბატონია თქვენ წეგამძანებთ რაღაცა ის ქალების ფსიქოლოგია მადამ ბოვარზე რამდენადაც იცით რობერტს აქვს ესეთი რაღაც ნათქვამი რომ აი მადამ ბოვარი მე ვარო არ არსებობს თქვა წერლის არანაირი თუნდაც ორი სტრიქონი სადაც აი ის ავტობიოგრაფია უარეს გეტყვის ლევტოლსტოის კითხვის თქვენთან ავტობიოგრაფიული რა არის ლევტოლსტოის კითხვის ნატაშა ვინაო და მე ვარო და ახლა თუნდაც ნატაშა იყო რაღაცა გვირა ბოვარი ყოფილიყო თვითონ მithumetes ნატაშა თამედლის იყო სულ თქვენთან რა როგორ არის რა არის ავტობიოგრაფიული რა არის გამოგონილი თუმცა ალბათ ძალიან ძნელია ამას შორის თქვენ იმის დადება იმიტომ რომ ხის სახე ან კრებითია
ან ახლა ხო იცით რა თვისება აქვს ხელოვნებას და რა არის ლიტერატურა. ნამდვილი არ უნდა ესე როგორც შექმნილი. თუ არა ნამდვილი ამბები ხო? არავის არ ინტერესებს. ის უნდა იყოს შექმნილი წერლის იმაში რა თქვენ ქურაში იხარშება ხელახლა რა თქმა უნდა აგებულია თქვენ ნამდვილი და ცხოვრებიდან. ხო მაგრამ ხან ეკრებითიც არა მომდენიმე ხელახლა ახლა მაგალითად მაკალეჟავაზე მეკითხებოდნენ თავის დროზე მაგდან გახმიანდა და სულ ქალებს ან იყო შეხვედრები და კონდათელი აურზაური ჩვენთან ვერს გეიგეს მაგალითად ბრალიც კი დადვეს რომ ეს არა თქვენ და პოლონელებმა რო გამოცნეს ხოთაშორის წმინდანად ახავთ ახატული ნახეთ ეგ როგორ წმინდანად წმინდანდი ენახეს იმ ხალხში რამდენად ხლა ტრაგედიები გეარა იმან თქვა იმ ხალატით ხო მაგრამ ესე იგი ავტობიოგრაფიულია ალბათ არის ახლა თუ არის ცხოვრე მისი ცხოვრებით მე რა იმის ქალია ისე შენ ამას თორ გეარა იმან შენ სულსა და გულში არის ცხოვრა იმან ვერ გამოიტან ხო კავკასიაში გადაცადგას იგივე მოედინების ალბათ უნდა იყოს ჩვენ სულში რა ქვია ეს ყოველში ჩემი ცდელობა მე არ ამბობ რომ მე რას მივახციე და რა გავაკეთებ მაგრამ მე მგონია მაინც რომ ქართული ქალი საერთოდ არის ქართული ლიტერატურაში რომელიც ახლა ვერ ვიტყვით რომ ასე ხმართა ასე ღარიბები ვართ თუ გაქვთ ჩვენ რაღაცა არა მოგ ახლა ღმერთებზე არ ლაპარაკობ ყოველსნებზე და რაღაცებზე მაგრამ თვით შუშანიკიდან დაწყებული აი ეს უკვე ქალის ძიებაა იქაც მაგრამ იქ უკვე მაინც პოლიტიკური სახელმწიფოებრივი დონეზეა ის აყვანილი და მერე დამოკიდებული ესე იგი ამის ძიება მაგრამ მე მგონია ჩვენ მაინც ჯერ კიდევ ხელშეუხებელია მე მგონია ეს სამყაროები ურთულესი სამყაროები ჩვენ ამოუკითხავი გვაქვს იმიტომ რომ ჩვენ არ მიმართეთ აქეთ წერლობა ახლაც არ გვაქვს ჩვენ კაი წერლობა მაგრამ რაღაცა თვალის საცხა უჭირავთ არ უნდა. აი აქ მინდოდა მეკითხა ვაგნოდია რომ გეჭრებით. აი ცოტა აი ამ თაობისთვის ჩვენი თაობისთვის რომელმაც თქვა რომლისთვისაც თქვა მისაწვდომი გახდა. ნუ დასავლური მწერლობა, ნუ ეს საზღვრები მოიშალა. აი ხო არ ფიქრობთ რომ თქვენ შეიძლება ცოტა გულუყოლო მწერალი გამოჩნდეს. კი ბატონო. ხო არ გეწყინება? არა, არ მეწყინება, პირიქით მაგ გამიხარდება, იმიტომ რომ გულუყოლობა არის სიმართლე საერთოდ და ის სიმართლე ზოგჯერ თვალში გამოიყურება ხოლმე როგორც თქვენ სისუსტე არ არის სისუსტე მე არ მოვფიქრე ჩემთვის ეგ არ არის თქვენ მე ამით რაიმეს მივახცე მაგრამ თვითონ ცდელობა აი უბრალოებისა ეროვნულობისა სისადავისა და არა იმის რომ კი ბატონო ნაკითხი უნდა იყოს წერალი კი არა მოქალაქეც განათლებული წესებული მაგრამ ეს არ უნდა იყოს შენ ლიტერატურის საგანი ახლა შენ კიდევ ამბობ მე ვერაფერს ვერ გავახლ ვიცი ჩვენ სამხრეთ ამერიკული მწერლობა კი ბატონო არსებობს საინტერესოა დღეს ძალიან პოპულარულია მსოფლიოში მაგრამ იქინე ჩემთვის ბევრი რამ გაუგებარი მე მაინტერესებს რამდენად იმ ქვეყნის საინტერესოა ის იქ განსაკუთრებით ასპანურენოვანი მწერლობა ხო თორე ახლა იქინე იქაც თავისი გასჭირი აქვს თავისი ტრადიცია აქვს თავისი ბირსა აქვს რა ქვიან ფოლკლორი თავისი ძირი აქვს და ალბათ იქიდან გასაგებია თუ არა ახლა იმას აქვს რა ქვიან რემარკი არ არის 100 წელი მარტოობისა მარკეს რემარკი არის ერიხ მარია რემარკი ხო იმაში აქვს მაგას ის სან მეგობარი და ეს რა ქვიან ჟანსის ის ხო ეს რემარკი მარია რემარკი ის მარკესი კი ასწენადებს და სხვაც რა ქვიან ის რო აი ბებია და შვილიშვილები და თელი ამბები მარიო ვარგას ლეო ხო რა თქმა უნდა მაგრამ ის ქვეყანა რა თქმა უნდა და ის საინტერესოა რა თქმა უნდა ჩვენთვის მაგრამ ახლა ათერ შეიძლება ეს ახან იგი ამას არაფერი საფუძველი ჩვენში არ გააჩნია რა არის ზოგადად ადამიანი კი ბატონო ზოგადად ქალის ქალია და ზოგადად კაცის კაცია ზოგადად რა თქმა მაგრამ თქვენ ტერმინეთ ის ეროვნულობის საკითხი რომელსაც მე ახლა ლაპარაკობდი ძაღლებს აქვთ არის ინგლისური სეტერი ჰოლანდიური მეძებარი გერმანული ის არა ქვიან ნაგაზი ქართულიც აქვს ჩვენ კავკასიური ქართულია სხვა შორის ჩვენ ყოფილი და კარგული გვაქვს და ჯიხსაც ეძახიან დაღესტანის ჯიხი რა თქმა უნდა იქიდან დაინახა და დაარქვა მე სახელად არსებობს აფრიკული სპილო და არსებობს ინდური სპილო კი მაგრამ იმას თუ ჭირდება ეროვნება მე არ მჭირდება და იქ სპილო სხვა ხასიათი აქვს სხვა ბუნება აქვს სხვადასხვა ინგლისური სეტერი სულ სხვა არანაირად ეძებს და
ჩვენებური ნაგაზი სხვანაირად. აი ამის ასე გაიგივება და ასე რა ქვია მოშლა ამისა თვითონ კაცობრიობა დაკარგავს რა ქვია მშვენიერებას. თქვენ ხო თქვით ეღანო ცივილიზაციები და ძველი კულტურები გადაშენდა და ეტყობა ეს კანონზომიერია ყველაფერი. არა, ეს გადაშენება იმაზე მე რევს გადაშენებაზე ვწუხდი, თორე ის საინტერესო რითაა, იცი, როცა ის იყო თქვა ფინიკიური კულტურა. და არა საკაცობრიობა მე მიიტაცა საკაცობრიობა ბევრი რამ მაგალითად ხო, ეს მისი საქმეა. მაგრამ მან შეინარჩუნა თავის ეროვნული სახე. იმით აიგე ჩემთვის საინტერესო, თორე ახლა როგორ შეიძლება მე რომანი ვიკითხო თქვა თუნდაც იგივე მარკესი როცა აგერ ლევტოლსტოი არსებობს, ხო? რაც მინდა ხა იმის დაგ, მაგრამ როგორ არ მინდა ეს მინდა მე როგორც ლევტოლსტოი, როგორც რუსეთი, როგორც რა ქვიან მათი კულტურა და ის ისე მინდა იმისთვის, როგორც იგი როგორც აქვს. ასევე მინდა თქვა ჰემინგუეი, ასე მინდა თქვა ფოლკნერი და ვინც გნება ამ წინვალე თქვა აგერ იაპონური ლიტერატურა მაგალითად არც ერთით არ გავს იმას, იმიტომ რომ მისია და იმითაა ჩემთვის საინტერესო თორე თუ ქალდაკაცის ოყალზე მიდგება საკითხი და თქვა ღალატიდან ყველობაზე, მაშინ არის დაწერილი უკვე და თავდება საქმე დავსვათ იქ წერტილი. მე შენი მინდა, შენგან დანახული შენი ეროვნული სამყარო მაინტერესებს და ესაა ჩემი ინტერესი მიმწერლობისადმი, რომელსაც მე იმ ხალხს ვეცნობი. აქ ჰოლანდიელები იყვნენ ჩამოსული სხვათა შორის. რაღაცა ჩაისა და რაღაცის საკითხებს. ну გავაცილ გამოაცილე ჩვენ და მე ჰოლანდიურადაც მაქვს დაჩეს ხაბრების სხვათა შორის და ვაჩვენ იმგენს და ძალიან მოეწონა ძალიან, მაგრამ აი რომანები თუ გაქვთ, კითხვა, ну თქვა. იქ არისო ეროვნული ისა, ხო? მას უნდა ნიჭერის ინარიანი თქვა ბიზნესმენები. უნდა ამოიკითხოს ეროვნული სული, რომ ამ ხალხთან ღირს კი ურთიერთობა. ეს ყველაზე გაკეთებს კანონმდებლობაში. მუთხარი აბა რომანში ალბათ თავისთავად იქნება, მუთხარი სხვანაირად ხარ იქნება და მუთხარი მე ესპანურად კი არ ტერმეთქი. რატომ მოგახსენეთ ესე იგი? იმან იცის სადაა ძაღლის თავი დამარხული და მე ვინახარ შენ, მე იმ ნატარმებით შემდიდე რა ქვენ, მთელი რომ ამოვიკითხო ის ვინ ხარ. ახლა მთელი ესპანეთია ჩემთვის თქვა და კაცობრიობებისათვის თქვა დონ კიხოტი, ხო? ეს რაინდული სამყაროები და ეს ეპოქა მთელი მოცემული მსოფლიოს, ხო, მაგრამ იგი ესპანურია. იგივეა თქვა, კი, საკაცობრიობის ბევრია რა თქმა უნდა. არ შეიძლება საკაცობრიობის გარეშე შენ შეიკეტო რაღაცა შენს იმაში, ორღობეში და იქიდან არ გეიხედო, მაგრამ იგი იმისთვის საინტერესო. ახლა ისლანდიური ზარია ეგრე დაწერილი, თქვა, პატარა ქვეყანაა საცხე კუნძულზე გარჩენილი და ყინვაში საცხა აგდია, ხო? მე შენია გასაგებია ჩემეთი ხალხი ხალხთან მაქვს მე საქმე. აი მაშია საქმე რომ ესე ლიტერატურა და ხელოვნება რა თქმა უნდა რამდენადაა იგი საკაცობრიო იმდენად უნდა იყოს ის ეროვნულიდან განზოგადებული მე საკაცობრიოს. ვანოტე, რამე დაკვეთები ხო არ ქონდათ, რომ რაღაცა ეს უნდა გეწერათ შემოთავაზება მაინც თუ ერთ-ერთი შემთხვევა იყო ასეთი, რა ქვია, მე მაქვს ერთი პიესა, დადგმულია იგი სხვათა შორის მე თუდად დედიკად თქვა მე და ხან მოდი იგი იულამ დადგა ისიც, მაგრამ ეს ალბათ მე ჩემი პიესების შორის ყველაზე უკეთესი იგია, მაგრამ ბუნტი საბუეში, ეს იყო რევოლუციის თემა. დამიკვეთა მაშინდელი კულტურის სამინისტრო მიხდი და რა ქვია იმას პაკეტს თუ იმის მოკლება არ შეიძლება, არ დაგვითვა შეიძლება არაფერი, გიგზავნდა ეკაცი ფულთა წერა, მე მაინც გავწერდი და ხო, მაგრამ თოდა სამომელანძღა ხალხი რა თქმა უნდა, მე ნამდვილი რევოლუცია დავწერე და ხა საბუეში რა ესე რევოლუცია იქნებოდა, ხა წარმოგიდგენე შენ. თოდა ამ ხრი გოუჭირდა მაგ პიესას, იმიტომ რომ ის მე წერით ვეცადი უკეთესად მეწერა, მე თქვი ამაზე არ შემომედავონ, მე რა თქვია რომ მხატვრულად არ მოგვეწონაო, იმიტომ მე ხან ერთ საბრალებდნენ მეორეს. იყო ასეთ შემთხვევა ერთი, მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში მე არ ვიყავი ასეთი ხელმისაწვდომი ვინმეისათვის. მე სულ დასხატყე დავბოდი. ეს არ არის ვაშკაცობა რა თქმა უნდა. თქვი ამას ხო ახანახანება ახანსაც ხარ მე არასოდეს მე არ უვარდებოდი ხელში მაგათ, მე ძალიან ძნელი ხელმოსაკიდებელი ვიყავი. კავშირში სულ არ შევდიოდი თუ რაც ხაუცილებლობა არ იყო. წევრი თავისთავად ვიყავი, მოსკოვში ვერ გამაგზავნდნენ, მაგრამ ეს წევრობა არ ნიშნავს მე ამას ვესწრებოდი. განგობის წევრიც კი ვიყავი, გადავსწრები ვარ. ხო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავდა, რომ თქვათ მე დაბან წერალთა გაერთიანებაზე როგორი აზრის სახართ? აი ახლანდელი თანამედროვე ვარ რა, სად კი ვარ. ხა საქმე რა შეიცი, ამას ეგ წესდებით სხვა იყო. კომუნისტებმა როგორც ყველაფერი თავდაყირა დააყენეს და თავგომად წეიკითხეს თუ არა. ეს იყო ორგანიზაცია, რომელიც შემოქმედს უწყობდა ხელს მისი შემოქმედებითი პირობები რო შეექმნა.
თუ ამ გზას ადგია კი ბატონო. თქვენ რა პირობები გქონდათ შექმნილი? მე არაფერი არ მომთხოვე, მაგენთან არაფერი არ მომთხოვე. მე პირველს არასდროს არ ვიქნი ხოლმე. მე რამდენი მე ვაჟას ვერ მივედი ვაჟას დონეზე, თორე იმას ვიზიარებს, მე მხოლოდ მაშინ ვარ ბედნიერი, როცა ვარ შეწუხებულია. ეს გენიალურია, მაგრამ ახლა მე შეწუხებული სულ არ ბედნიერი არა ვარ და ახლა ვაჟას შეეძლო, ეგრე უბედურებით ბედნიერი ყოფილიყო. მე შეწუხებული მეც ვარ და სხვა შეწუხებას გულისხმობდა აფორიაქებას, ტანჯვას შემოქმედებით. შემოქმედებით და ცხოვრებისაც ერთად აღვალაფერი ასე გვირო და ვაჟას ერთ-ერთი ერაგდა, მაგრამ იგი ბედნიერი იყო, იმიტომ რომ ჩემზე დიდი იყო თორე. მეც მაგას ვთვლი, რომ როგორმე მივიდე ბედნიერებასთან, რა ქვია, ტანჯვი და ჩები ტანჯვაში ისწავლე და ვერაფერი ბედნიერებას ვერ მივახციე, მაგრამ თვითონ წინალეთ ვიზიარებ მაგ მოსაზრებას, რომ ნაიყო ბედნიერი იმით, რაც უბედურებაა, მაგრამ ხო და რა მოგახსენეთ ახლა ჩემთვის არაფერი პირობები მაგას არ შევქმნი, ამიტომ მე არაფერი პირობები არ მომითხოვია, იმიტომ რომ მე ეს თუ არ ვჩიჩქნი ემიწა და თუ რა ქვია ღადართან არ ვიჯექი და კერიასთან არ ვიხარხვალე, იმას მე რა ქვია ვერ შეიმასაც ვერ გავაკეთებ, რასაც ვაკეთებ, მაგრამ მე ვალი კი იყო, ანუ მანქანას ქეკადლებდნენ და რაღაცა თბილისში საცხაბინაც მოგცა, მაგრამ თუ ამაზე დადგება, რომ მან ხელი შეუწყოს შემოქმედს, კი ბატონო, რა ჯობია იყოს. ხო, მაგრამ 500 მაგრამ რომ მიკარნახოს, მე რა ქვია, გააკეთო, ეგ კი არა რაც. ამას იგინი აკეთებდნენ. და ხრიტოს, კი არ ხრიტოს, წერლები შეუქმნას რა ქვია პირობები. თუ ამის მცდელობა აქვს, ახლა ვითომ, სწორად რა შეუძლია ხათ ამაზეას. აცხა შეუძლია ხებხაგურობს, აცხას და ქეწვალობს და უნდა რაღაცის გაკეთება, მაგრამ ამას კი წამდები მე სულაც არა ვარ, რა ქვია, რადგან ეს დაარქვი, გინდა კლუბი, გინდა კავშირი, გინდა რაც გინდა ხა ქუჩა ხوارი არ მართლა. ხო, მაგრამ გააჩნია რას გააკეთებს იგი. საერთოდ წარიმართება ეს. და იმ წესდებებში მაგი ეწერა. და თქვენ გჭირდებათ საერთოდ ეს კავშირი. თქვენ ხო ხართ, თქვენ საქმეს აკეთებთ მიწასთან და თქვენ საქმეს აკეთებთ სასთან, ხო? კი ბატონო, მაგრამ მე ჩემი ხო რა, ჩემი თქვარი წოდება თავდება. მაგი გალაქტიონი ამობდა მის ერყოს ერთ წელს ათუნა კავშირიო, იმის არ იყოს გალაქტიონი შეიძლება თქვა. ხო და მე საცხა ჩემთვის ტყეში ვარ, მაგრამ ვისაც უნდა ბატონო და თუ უნდა და თუ უწყობს ხელს იმას და არ გიარა მეში, კი ბატონო, იყოს. მაშინ შეუძლია თუ არა სახელმწიფოს წერას შეუქმნას რაღაც გარკვეული პირობები და მე თავის ნებაზე მოაქციოს. არა, ეს თავის ნებაზე მოქცევა თავის თავად. როგორ შეიძლება შემწე, ამდენი წერალია, ამდენი სამყაროა. ამას კომუნისტები აკეთებდნენ მაშინ რატო? წერალი თუ გოუში მიჭკუაზე, აი რო არის ცნობილი გამოთქმა, დაყავი და იბატონა. ეს წერებთან არ გამოდგება. იმას თუ დაყობ, ყველასაცაკე სამყარო გახდება იგი. და რა ვალსაწყესავია მე. ამიტომ იმას ერთში ეს მეაყარა თავი, ერთ ქართაში შეაყარა, ერთ წუნწუხში შეემწყვრია და მე კაი მოსაწყესავი იყო და იელი მოსაწველი. ხო, აი ამას მიტვაკეთებდა ის. ხო და სხვა შემთხვევაში დასაპყრობად საქსავდა და უკეთესი დასაპყრობი იქნებოდა. მწერალს არ უნდა რა თქმა უნდა, არ თავით არის შენი, თვითონაა სამყარო, თვითონაა ის კავშირი, მაგრამ მე ვამბობ, ამ შემთხვევაში ხელი შეწყობა, როგორც აი არსებობისაც. ახლა თბილისში არიან ბიჭები ახლა, ნუ არ აყავს ძროხა ჩემსავით, არა აქვს თქვა ყანა, არა აქვს ვენახი. მე ამას შეშინებული ვიყავი კომუნისტებისაგან, იმიტომ რომ მე ხო ვიცოდი რომ მაგენი შეიძლება ხვალზე ისევ დაწყებოდა 37 წლები. ხომ შემოსავლელი იყო. ბატონო, როდესაც 37 წელი როგორ მოიქცეოდით? შეიძლება თქვენი პიროვნების წინააღმდეგ დასულიყავი? სხვადასხვა იქ ხელში თვითონ ჩაწამოგავლიდნენ ხელს. თორე მოშორებით ყოფნა ჯობდა ყოველთვის და მე მუდამ შორს ვიყავი მაგენისაგან და პირობებს ვიქმნიდი საცხოვრისას ისე რომ მე ის ხელებში შეჩერებული არ ყოფილიყავი. და არ ეთქვა მე აი ამას არ მოგცემ თუ მაგას არ იზამ. ამიტომ ეს დამჩა მე იქედან. ეს იქა ეს გამიზნული იყო მაშინდელი ამბავი. რომ მე არ ყოფილიყავ ვინმეზე დამოკიდებული, რომ მას არ ეკარნახა მისი თქვათ სურვილები და იდეები ჩემთვის. ნუ ხა იყო რამდენიმე მწერალი ესე რომ არ იყვნენ დამოკიდებული, მაგრამ ამათ შეუგდეს ის რომ წამოიკიდეს თუ შეიძლება ასე ჟარგონულად ლაპარაკო. რა თქმა უნდა. შეიძლება თქვა ესეთი რაღაც გააკეთები. როგორ ფიქრობთ თქვენ ახლა დროს რომ გამოდიან და ჭუას არიგებენ არ უნდა ეთქვა იმას რომ ჯავატინციან წავიდეს ინას არ უნდა და ეს ხო უზნეობაა როცა უფიქავ ადამიანს ყველაზე ცუდ პერიოდში. მე 37 წლებს განსაკუთრებით არასოდეს არ განმისდია და არ განვრჩი. კედელზე მიყენებულ კაცს მე ვერ მოვთხოვ რა თქვენ ზნეობას. მაგრამ აი თუ ამის შესაძლებლობა გქონდა იმენ და მაინც აკეთა. თუ ამას არ აძალებდნენ და ის მაინც აკეთებდა, ეს სხვა საკითხია, მაგრამ რა თქმა უნდა ამ დროს არის კიდევ ყველაზე კაი საშუალება.
გაქცევა და დუმილი. ვინემ თქვა ის შენ რაც არ გინდა. მე შენ რაც არ გინდა, ერთ ხალხს არ უნდა, შენ და ხალხი ერთი ხართ, ხომ? აი ამიტომ მე მგონია რომ ესე იგი ასეთი შემთხვევებიც იყო ალბათ ქართულ ლიტერატურაში ჩვენ ვიცით რა ქვია რომ თქვა წავიდა იკაცე და უფრო ადრე ჯერ ვაჟა, მაგრამ ვაჟას ამას არ უშლიდა. ეგ იმიტომ რომ ის ილია მიცოდა როგორც ბრძენთა ბრძენ, მაგრამ ის მოწყვეტა იქიდან არ შეიძლებოდა. იგი ისევე იყო რა ქვია იმაზე მის მიწაზე იდგა და მის ნიადაგზე საერთოდ და იმიტომ იყო ის გენიალური. იმას შეეძლო იქ ეკეთებია. მაგრამ მე მაინც ხო კი მართალია გაქცევა არა ვაჟკაცობა სილაჩრია. მაგრამ შენიეგა აქ გენიალურად თუ გენიოს ყოფილი გენიალური აქ. იმან ასე დაგვიბარა რა ქვია, სადაც არა ჯობსო. გაცლა ჯობსო. მაგრამ ლაჩარი კი არა ხარო. ხამას მე მაინც არ დავიგერებ, რუსთაველის ნათქვამიცა გაქცევა ყველა სილაჩრია, მაგრამ თანაც კაი მამაციც ახარო თქვა ეგაც, მაგრამ ცოტა გაგონ თავისუფლა იმისაგან რომ ესე იგი არავინ ასე იოლად ხელი არ წამოუყრას და არ გაგულანძღოს ხოლმე და ამიტომ ეს გაქცევა ჩემი ეგ იქიდან მომდინარეობს. მე ის ხასიათადაც არის გაურბოთი? რა? რას და იმას რომ მართავარნოდი ხელში იმის და ასე ხელი არ თქვენ არერია. აი მაგალითად კინოში მე ძალიან ბევრი დაკვეთები მქონდა ეზოჩხედისგან 3 სცენარი იყო შემოკვეთილი, მაგრამ ჭირდა იქ უკვე ჩაგირკიდებდნენ, ხო იცი მე პროპაგანდა თვლიდნენ და მიჩერებული იყვნენ ყოველ ფრაზაზე, რომ აი ფერგამ თვითონ მივატოვე მე. მართალია მე კინო შეიძლება თეატრი მირჩენია, მე რომ მკითხო უფრო შემოქმედებით ის მგონია, ვინმე ახლა კინო რა ვიცი ახლა მაბადიოს რეჟისორებმა ჩემი მეგობრები არიან და ანტენ ნერგადეირიონ მაგის გულიზა თორემ მე სანამდე ფოტო არ იქცევა ნახატად მანამდე ვერ დავიჯერებ რომ რა ქვია კინოი ხელოვნება იქნება მე რატო ბერდება თუ ხელოვნება ნამდვილი ხელოვნება არასოდეს არ ბერდება ნამდვილი ფილმიც არ ბერდება არა იგი ისტორია და არსენას მიმუყურებს მაგრამ იცი რომ ის კაი ისტორიაა და ამდენად შეიძლება უყუროთ რა ეს ფილმი იგი ტექნიკაა დიდი ნაწილი იმისა და იგი რაღაც ტექნიკა მიდის ისე მიდის ფილმებიც მაგრამ მე ინტერვიუ გავაკეთე ფრანგებისათვის რომ მაშინ ვიყავით ჩასული და იმაში მქონდა რომ ისო მეკითხებოდა ის ინტერვიუ რომ ისო აიო თქვენი ნაწარმოებსო თუ ოთარი იოსელემო საფრანგეთში თუ გუწიაო ესე რა ქვია პოპულარიზაციო და თუ აუ ფრანგულად ნუ კი იცახო და მასაც ხა იდგმებაო პიესა მაგრამ ეგ მე არ ვიცი მოთხარი მაგას არ აკეთებს ოთარი ხო და იუმორი იყო რა თქმა უნდა ოთარი იმიტომ რომ ოთარი ალბათ ჩემი იმედი აქვს მეთქი რა ქვია და თავის ფილმებს თვითმფრინავით მიაქვს იმიტომ რომ მატებითუს იყოს და ბერდება გზაში თქვა ხო ეს ახლა მატო ოთარი ზარე ყველა ოთარი მით უმეტეს დიდი რეჟისორია და ამას აჭირს ამის საშიშროება, მაგრამ ეს კინოს თვითონ ტრაგედიაა. კინოზე ცოტა მოგვიანებით თუ ვაპარაკოთ, ის აბადნუტია. და თუ რა ხო განავიღოთ კიდე ხო, არა, კინოს და თეატრის შესახებ საუბარი. ესე იგი მე რა მინდოდა კიდე რომ მეთქვა ხო, აი როცა ჩვენ ისე პრობლემატიკაზე ვსაუბრობთ, თქვენი ნაწარმოებები არის თარგმნილი ძალიან ბევრ ენაზე, ხო? კი ბატონო. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად მისაღები იყო თქვა რაღაც დაწყობილი ქვეყნისთვის თქვენი პრობლემატიკა და ხო არ ემუქრება თქვა საშიშროება თქვენ შემოქმედებას, როცა საქართველოს იქნება დაწყობილი ქვეყანა, რომ ეს ისევე როგორც კინო შეიძლება იყოს მოძველებული და ისეთი ისტორიული. მე მგონია, მაგია ხა ჩემნატრონებს რამდენად აქ ამის ხედებულება ვერ გეტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ ის ნაწარმოები ვითარგმნებოდა და მით უმეტეს ითარგმნებოდა მაშინდელ კაპიტალისტურ სამყაროებში, ესე იგი იმას ჰქონდა სწორედ ის ღირსებები და თვისებები, რომელიც არ იყო თქვა ჩაკეტილი საბჭოურ ეს გენიურად ითარგმნებოდა ხოლმე? მაშინ ძალიან ბევრი ითარგმნებოდა და რაღაცა 20 ენაზე და 30 ენაზე გადიოდა, იმიტომ რომ გეგმაში იყო ეს, რომ უნდა თარგმნილიყო თქვა წერლები და გასულებდნენ. მაგი იყო რესპუბლიკების იმაში და არა საზღვარგარეთში. საზღვარგარეთ ახლა შენ ფრანგს ვერაფერს ვერ დაგეგმავდი და იმას არ ქვიან იმას ჩინელს და მით უმეტეს იაპონელს. დაჩის ზღაპრები ლუთარნა ეგაც მე დაგეგმია იმისთვის. იმას ალბათ მე იფიქრა რომ ბავშვები წაიკითხავენ და ამიტომ გააკეთა. ხო, მაგრამ მე მგონია სწორედ რომ თუ მაშინ ითარგმნა ეს იმაშინავს, მან თავისი ნახა იმაში და ის ღირებულება გააჩნდა იმას ალბათ ზოგად საკაცობრიო, ვინმე ის ვთქვათ იყო ის საბჭოური ყოფილი, ახლა არ ვიცი მე ყოველ შემთხვევაში
რამდენი გქონდა ჩვენ მაშინდელი რა ქვია საბჭოური ნაწარმოები და იგი სამი წასულიყო და იმას იგი მოესმინა. თუნდაც მას მხატვრული ღირებულებაც ოქონებოდა მაინც და ჯერ ერთ ყოველს არასოდეს არ გააჩინა ღირებულება. რაც მაღალ მხატვრულია. იგი თავისთავად იდეურიცაა. მე მახსოვს ერთხელ წერალთა კავშირის შემთხვევით წავაწყდი არა სოციალური ბატონია. რა თქმა უნდა სოციალურ გულისხმობ ხო და ის მახსოვს რა ქვია მაშინ სოლჟენიცინის იყო დიდი გინება და წაკითხული არ ქონდა რაღაც თუ რა იქნება მეც მეგინებია მაგრამ არ ვაკითხებ და კაცი და ისე აგინეთო ავანსათო და მე მახსოვს მაშინ რომ კაკო ბაქრაძე იცავდა იგაცო ისო რაც მაღალ ხატრულია თავისთავად იდეურიცაო და მაშინ დევი იყო სტურვა და იმან პასუხა არა ძალიან კიო მაღალ ხატრულია რა ქვია სოლჟენიცინი მაგრამ ჩვენთვის იგი მაინც მიუღებელია და მაინც რა ეს არა სწორი იმიტომ რომ ის არ შეიძლება მაღალ მხატვრული თუ მაღალ მხატვრულს წერს მაღალ ნიჭიენტერალი ხო და ნიჭიენტერალი თუ ამან იდეებით საკაცობრიო აქვს იმას და ის თავის თავადია მაგრამ შეიძლება იყოს იდეური და არა მაღალ მხატვრული ეს სხვა საქმეა იგი იყო ძირითადად პოლიტარული მწერლობა მათთვის იყო იდეური და არაც სხვა საკაცობრიო ეს არაფერს არ ნიშნავს ეს იდეოლოგიაა და არა მაღალი იდეური მაღალი იდეური არის ის რაც თქვათ შენთვის ჩემთვის კანადელიზა თქვათ ახლა ეგერ მაგ მე თომპსონის რა ქვიან